დედი, დედიკო. ჩემო სიყვარული, იცი რომ ძალიან მიყვარხარ? იცი რომ ძალიან სიმპათიური ხარ? შენ ვისი ბიჭი ხარ? გაში. დედიკოს ბიჭი ხარ. სოფია! შენ ვისი გოგო ხარ? აი, მოდივარ. მოდი. შენ ვისი გოგო ხარ? დედიკოსი. ვაიმე როგორ მიყვარხარ. თეატრში. დღეს რეპეტიცია მაქვს ბავშვებთან ერთად. ის მიჩაქე და გაგაჩერებინე. მოგეწონა სოფია? მოგწონს? იქნები რომ ბრუკნერი, ბრუკნერი. მე ცოტა ხანში. მცირე ვერ. ესე იგი ვისწავლებ, რომ შენ მაგ მაინც ჩვევათ ბავშვობა. გადამეორებად სულ მისცეთ. გაგიჟები არიან შენ ხედეთ. მეც ვიყურებ. კარგი. არი, სამი. ოჩა. დღეს ჩემი თავი რეპეტიციაზე დიდად არ მომეწონა. ბავშვები იყვნენ და ერთჯერ მერჯერ ვერ გავიარე რეპეტიცია, მაგრამ არა უშავს, ხვალ ვიქნები 1-2 საათი თეატრში. ხო და აი რა შეცდომებიც დავუშვი დღეს, ეს იყო ხმის კონტროლი, ემოციები, აი გუშინ წინ უფრო კარგად ვითამაშე ვიდრე დღეს და გუშინაც კარგად ვითამაშე, მაგრამ არა უშავს. ვისწავლი. ასეთი შეცდომები აუცილებელია. ნელა, ნელა დე. რომ უფრო კარგად ვისწავლო.